ახლო აღმოსავლეთში ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალურმა წარმომადგენელმა ჯორჯ მიჩელმა ისრაელსა და პალესტინას შორის არაპირდაპირი მოლაპარაკებების მეორე რაუნდი გახსნა. თეთრი სახლის წარმომადგენელი პალესტინის პრეზიდენტს მაჰმუდ აბასსა და პალესტინური დელეგაციის ხელმძღვანელს საიბ ერეკატს დასავლეთ სანაპიროს ქალაქ რამალახში შეხვდა. მოგვიანებით მიმდინარე კვირას მიჩელი ისრაელის ლიდერებსაც შეხვდება. არაპირდაპირი მოლაპარაკებები მიმდინარეთვის დასაწყისში დაიწყო. შეერთებული შტატების წარმომადგენელი ორ მხარეს შორის შუამავლის როლს ასრულებს. The Israelis will give Senator Mitchell the chance he deserves. იმედი გვაქვს ისრაელი ჩვენს მსგავსად სენატორ მიჩელს იმ შანსს მისცემს, რომელსაც ის იმსახურებს. დღევანდელ მოლაპარაკებებზე ჩვენ ყურადღებას საზღვრებსა და უსაფრთხოებაზე გავამახვილეთ. ვიმედოვნებთ, რომ შემდეგი ორი თვის განმავლობაში ჩვენ შევთანხმდებით 1967 წელს არსებულ საზღვრებზე. პალესტინელებს დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნა მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროს, ღაზას სექტორისა და აღმოსავლეთ იერუსალიმის ტერიტორიაზე სურთ.